Odesas tu art Kristianevich, ma uqe vicit rom es avatqopoba ro shegvetva, ese igi chemi datesilia es, mizezi chemshia. Da avatqopoba aris gamovineba avatqopobisa, aris tsmentis protsesi. Miviqeb amas sikharulit, badlierebit, lotsvit, arqvit, shevezevi gmers chems gasmendashi, anu ai es aris avatqopoba aris hasjen. Şehirde Kürdî da, Avazakî da, Borod Mokvedi, sanam is tavisulat barbaşeps. Ma sapteri teoriye bir, kavamartlı beli tavisi Borod evisa. Magram de sasiz kutisaga dayizcevo, çiheşi mokteva. Ho, maşin mas şeydleva, tats esitma dayez os, sindisiz kendine, kamo prizleva. Da, kvast tisad mi agavinos los vada madloba ro madlobeli var metoro akamde tu mavigavi akamde tu me borot tsesavdi me es ar vicodi ekhla miqti amas da madlobeli var sheni ro ai sazjeli damade ufron katsri sazjeli mekutris ufro khangzli patirova mekutris kartseri mekutris da rotsa ase ganezqoba ho უფრო ხანგრძლივი კი არა და უფრო კარცერი კი არა. უსწრაფესად გამოიყვანს მეტი იქედა, რადგანაც შეუნდა უსახან შეინანა. მიხდა. და ის ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ მე უსამართლოდ დავისაჯე, ეს ავადმყოფობა მე, რატო შემეყარა ეს ავადმყოფობა? სად არის მერთო შენი სამართალი? მე ასეთი კარგი რო ვარ, ასეთი პატიოსანი ვარ, რაცოდო აქვს, არაფერი ცოდვა არ აქვს მე. შეიძლება აი სხვები ცოდილები არიან, მაგრამ იმათ ისინი ჯართულაც არიან, კარგადაც არიან, ვიძრადაც არიან და მე ასეთი პატიოსანი რატო მიჯები? ანდა ციხეში რომ მოხვდები ახლა მე და შეიძლება მართლაც ციხეში მოხვდე და განაჩენი შეიძლება იყოს გამოტანილი არასწორი. Da uşat virasa mokles, aragasa mokta da iset arem arta mokrene bida, iset nairat hayet koru, çemze samkhilevi çemzken miutitele. İndros ik vikavi, ik kaviyare, şevekhe, da andros amistres. Me nakheru adam yenis akse uliya, miveti rov nakheru ramoz diz da andros movidne nakheru ay, da bedamralda. გამოიტანეს განაჩენი და 20 წლის პატიმრობა მომისაჯეს. რა ვქნა ახლა მე? და თუ მე ჩავთვალე რომ უსამართლოდ ვიჯები. დიდი შეცდომა მოხდა. მე არ მომიკლავსად მე დამიჭირეს და მე ახლა უსამართლოდ ვიტანჯები. თუ ეს ასე მივიღე, ესე იგი მე ვარ უვიცი, მე ვარ არარელიგიური და მე რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტ ცოდვას ჩავარდი. რადგანაც შეიძლება სამოქალაქო სასამართლო სამართალი შესწეს, მაგრამ ღვთის სამართალი ყوار შესწება. ჰა? როგორ დამიჭერს მე ვინმე და რა ძალასი უძლია ჩემი დაჭერა და საბატონოში გამოკეტვა? თუ მე ისავარ უდანაშაულო ვარ. სრულიად უდანაშაულო. Buz yarım kıbrıs. Heli kuyakana roka dayı bugoz, mi maysoz kalı davşeyim. Her aferi verşen mekheba. Da tu şeme kurayım e, ez diyadi sahto kanunu biz dargıva ikide bada. Mertiz kanunu evi, mertiz kanunu ya da suli da, imaz her ami verşen mekheba. Hamito meru avatro gafdi, esariz keti, esariz nateli, esariz bunevrivi, esariz განვაკურნებელი თუ მივიღებ ამას ასე და სამადლობელი მარჩებს მეთის მიმართ რომ ღმერთო რა საყვარელი ხარ ღმერთო უფრო მეტად ამსაჯე უფრო მეტად ამტანჯე რომ მალე განვიკურნო შენ ვალი გაქვს მილიონი დოლარი შეგიძლია ეს მთელი ცხოვრება იხადო მე თუ ვერ გადაიხადე შენ შვილებს და შვილიშვილებს დაუტოვო ვალად ანდა შეგიძლია ეხლა აი წელებზე ფეხი დაიდგა აი გამოთქვა ეს და ისე იშრომო და უსწრაფესად გადაიხადო ეს შენი ვალი. ავადმყოფობის კვეთრი გამოვლინება ეს კი მოიქნება თუ სხვა რაღაცა საზიზღარი მტკივნეული ავადმყოფობა ეს არის ვალების უსწრაფესი გასტუმრება.
ამიტომ ყველა შემთხვევაში დას უფრო მძიმე ავადმყოფობა და ჭირი და ვარავინ ვით უფრო დიდი მადლობა უნდა აღვიმოთ ღმერთს ვით უფრო მადლიერები უნდა ვიყოთ ვით უფრო გავიხაროთ რადგანაც ახლო არს უკვე გაზმენდა და ვაიმას ვისაც ნელ-ნელა ღრღნის ავადმყოფობის ჭრი ჭია და ისა თვითონ ვერ სწრებდება ამას და თავი ჯანმრთელი გონია და მე ერთ ბაშად მოიცელება და ჯოჯოხისი ჩავარდება გაუწმენდე გამოუფხიზლებელი არ არსებობს უკურნებელი ავადმყოფობა და სენი რას უფრო უკურნებელად მიაჩნიათ ავადმყოფობა ყველა მით უფრო იოლი გასაკურნებელია ის ეგა რო შიშ დიდი თვალები აქვს შიშალები ვარ ლაჩრები ვარ უღმერთები ვარ და ძალიან ისა რა წახვრები ხო სიმამაცის იმაშ წვენის იმაშ რა დაუდგენოთ ერთ სამში იკურნება ეს კიბოა თუ კიბარჩხალა აი ესე ამოვაზრობ და ტაფაზე დავაგდებ შევწო და შევჭამ თუ მე კიბოები კაი საჭმელი ვარ ხოდა თუ დაუმალავ ადამიანს ესე იგი შენს ლაჭარი ხარ ვითომ გვხვდები ეს ყალბი დაფრთხილება და ისიც ლაშრად გაგიზრდია და ისი რომ თუ გაიგო რომ ვაი მე მგონი კიბო მაქვს იმ წუთში მოგდება შიშით სურდოიან ავადმყოფ ადამიანს რომ გვერდი ჩაურიან ხო იმას სურდო ხო არ ქონდა ვაი მე იმ წუთში მე სურდო მექნება ახლა მოგდები მე რადგანაც იმ ადამიანს ჩაუვარე აბა რა თქვა ექიმებმა რომლებიც ხელდაკლავებული მუშაობდნენ აი ჭირის დროს, ჭირიანობის დროს. ჭირი, რომელიც აი სამ დღეში კლავს ადამიანს და რომელსაც მართლა ვერაფერი ვერ შორის. იცრება უკურნებელად ეს, რა ქვია ხო? ა? კეთროვანი არაა უკურნებელი, კეთროვანი წამში გასულა ღმერთმა. შავი ჭირია თუ რაღაცა, ხო? ერთბაშად რო აი როგორ ხდება შავი ჭირია თუ რაღაცა? ადამიანი შეჭამს საჭმელს და იმ წუთში ის ფაღარათით სახით გამოდის და რომ საერთოდ არ ჭამოს შიგნეულობა რაღაცა ემართება და იშლება და გამოდის უკან ანდა თუ შეჭამა რაღაცა შეიძლება პირდანაც ამოანთხიოს და უკანაც ასე წყლად გადის ადამიანს აკი ძნელია ამ შემთხვევაში ხო და მაგრამ არსებობს ამას ამის შესახებ ესეთი ლეგენდა. მოგიყვეთ? კი. ხოლე რა ქვია თუ რა ქვია იმ ჭირს? შავი ჭირი. შავი ჭირი, ხო, შავი ჭირი, კაი სახელია. შავი ჭირი მიდიოდა გზაზე. ხო და იმ გზაზე ერთი ბერი ლოცულობდა. დაყვდებული იყო იქა და ლოცულობდა. ო, გამარჯობა, გაგიმარჯო. საერთოდ მიდიხარ შენ შავი ჭირო? აი, მადამ ქალაქში მიდივარ. რაში ასე. დავალება მაქვს ისაგან იქ ძალიან დიდი ცოდვები დატრიალდა და 5000 კაცი უნდა მოვლა. რაში დამა. წავიდა. მერე მართლაც იქ დაადრიალა მთელი ამბები. ხო და 5000 გელა და 20000 მოვდა. თუ უფრო მეტი. მოდის ახლა უკანეს შავი ჭირი. გამარჯობა და. ე, არ გופილხარ შენ სიტყვის კაციო, ეგუნება ეს. წმინდა мама. რატო? შენ მე მითხარი 5000 კაციო გყავს მე. დავალებით მოსაკლავი და ამდენი რატო არ მოსკვდა? ნუ რა საგაცრავა, ნუ რაფეს მაბარ მაბრალებდერო. მე ზუსტად 5000 კაცი მოვყარი და დანარჩენები თვითონ დაიხოცენ შიშით. ლაჭრები ყოფილა. ერთმანეს არ დაეხმარნენ, პირიქით ერთმანეს გარეთყრიდნენ, იმას რა ქვია, ისილებდნენ, არ ზრუნავდნენ მასზე ავადმყოფებზე. ავადმყოფი შეიძლება ასე ავადმყოფი გამოსთაა, თვითონ ავადმყოფობა გამოსთაა, თვითონ ავადმყოფისთვისაც და მის ირული ყოფთათვის. ვაიმე არაფერი გადმომედოსა და მოიზულებ, მოიშორებ, სადღაც გადააგდებ და არ ილოცებ, ისთვის არ ჩაიხუტებ გულში. მე მახსოვს
Սիճա բուկեշի չեմսավսած մերկյության թուլիդի չեմսավս, դա սխեպիս եմ թուլիդի են մե, հաղաց կետի շոբի լատան սումվել դա կետի լատամի ենատ, դա էրդի մեկովարի պալ դա սոխում էլի ու աշկացի իղո, դա ես նամդիլ ու աշկացի, մե վիտրև ոտ, կայի ու աշկացատ, արգի ադամիանի նատա, այս է զրունվելատա, կետի շոբիլատ ուտվեղութը։ Դե, կանով լինդա բալատերի։ Վագզազ է վարդ, հաղացադա, սախմեզ է վարդ, հաղացադա, իկ վիղացակացի ուծև ծայիցա։ Ես դորբլի մեզ իսխիպա։ Դա համաս աշտել է խո հեխասներ կավչերս։ Ես այս չեմ մեկովարի համաս, չայի խուտակուսի այս է, այի խանաս կանցետ հասվա, կավ մողուծ մինդա ես, խելևիտ մողուծ մինդա, սխիսախոսիտ մողուծ մինդա, Այ շենի զերավիոնի, մաշի սխասախելին կոնդա։ Ապա, կա ուժ գամդա։ Հիմա սարապերի արդայի մարդելու ասետ ադամի ես։ Իս ադամի են ուգ է, գաղթովելի աղմերթի է ուգ է մաշի։ Հոդա, չէ միստանա, կարեկ ուղատ կեկուսի ադամի Հիտխու էպս սաղս ատխով դեղատաց, խեպսաց ատխով էպս, մագրամ սախվ է գամու աչինց, մերդի գամոս տեպս ատարեպս, դե գամու աչինց, մագրամ վայրո, այն սարվախի արեպտխով, իմիս մեր եմ այնց միտրովոդի կետրուշո� Մեր իտսոցխլ է, ուվ, սատակրծոլ է, սիսաց միտխոտիրով, մագարի լղա, ճամաս մությաս, մարդը գյուղնի, դիդիրոնդոլի մողաց է մի պարդ, նագրա, շիշիտ մուխլևի մի կանգալ է, դա չասումի մի պարդ, սախմի սախմեզ է, հարող Ես էիքի, նամդույլատ հասիկա, ունձին ես եավատ կովով էլ, ուպրո իյորատ ինգորնեմա։ Այի գրիպի դա սուրդո, մեդիցինա չեք իտխետ, խվելազ է ուպրո, մետի ադամիանի կոտեղա թում է գրիպի սատա սուրդո Երդ սամշի իկուրն է բոլապերի, խոյել ավատգով հոված, կարս տավիսին դեմոնի, գվիզշի դեմոնի շետիս, իս դեմոնի թուգամոյի պան է իկետար, իս դեմոնի արի սիկ շեմոսուլի, շեն ինձոտեպիս գամգովով, Այյան ծոտվիլյանի չվեմիս դա խասիս դա խասիատիս դա բունեպիս շեցուլա արի մթավարի։ Իս է վերգանի բունել, շել է բա իլոցոս ադամիանմա, դա հավաս թավիս թավսի այի ուղոս դա կադևնոս ադամիանիս կան, ադամիանիս Հասիատի դա բունև աշտ է իսվոլա, ռոմել մա խասիատվա դա բունև ամաց կանապիրովա, մաչի ամ դեմոնևիս շեմոսախլեպա, իսին իկլավաց մորը, դա Քրիստիան ողս, երդիրոց ավա, իմիսա մեր է դու չվեն խտիսին աշախ մերս վետղիտ մերտով, ողոնդ էխլա կանքորն է դա մեր վեստելիրով ամի երիդան շերից խանում, վեստելիրով,
Şen ve tamir mi var? Merdiv. Şen ve zarmi mi var? Şen ve kamum zarde. Şen ve ziyi eder. Şen ve mihsen. Kans mı dedi kamas bedak. Me amas falan her vesile bir magram. Şen ne tamir var? Maşin. Bu strafesat dayız kıvam kankurun. Ahalis çorum. Ahal adam ne yaptı kadar vixet. Zveli adam ne yaptı moglat. Miziyeri adam ne yaptı moglat. Ve tam var. Marko amas nişnaps, na mogla, a tam marko. Şeni talim, na mogla, a tam marko. Ços platon da marko. Şeni xasiyati, şeni buleba, şeni uketureba, şeni hampardavleba, kedmağluba, tam neboba, tüs neboba, pati mogvaruba, da asir şeni. Martali var.